ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა დღესაც პარლამენტში გენდერული კვოტირების გაუქმების შესახებ გირჩის ინიციატივის განხილვას. ერთმანეთს დაუპირისპირდნენ დეპუტატი ხატია დეკანოიძე და ინიციატორი გირჩის წევრები. ლელოს წევრმა სალომე სამადაშვილმა კი ბექა ოდიშარიასა და ვახტანგ მეგრელიშვილის ნარკოლოგიური შემოწმება მოითხოვა. ამაზე დღეს კიდევ უფრო შეურაცხმყოფელი იყო ოდიშარიას პასუხი. კვოტირების გაუქმების შესახებ კანონპროექტს პარლამენტი დღეს მეორე მოსმენით განიხილავს, დეპუტატები მის შინაარზე მუხლობრივად მსჯელობენ. ინიციატივა, რომელსაც ქართული ოცნება მხარს უჭერს, დაჩქარებული წესით განიხილება. სალომე ლაბაძე ესწრება განხილვას პარლამენტში, ის შემოგვიერთდება საკანონმდებლო ორგანოდან. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, ფხიზელია თუ ნარკოლოგიური ზემოქმედების ქვეშ. ეს არის შეკითხვა, რომელიც ბექა ოდიშარიას შესახებ სხდომათა დარბაში საომე სამადაშვილმა დასვა, რასაც შეიძლება ითქვას, რომ დარბაში მანამდე უკვე დაწყებული დაპირისპირების კიდევ უფრო მწვავე ფაზაში გადაყვანა მოყვა. ვის არ შეგიგინებიათ ოჯახში, ეს ის რეპლიკაა, რომელიც ბექა ოდიშარიას ასაცავად ირაკლი ზარქვამ გამოიყენა, თუმცა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ბექა ოდიშარიასთან გუშინ ჩვენ უხამსის სიტყვები მოვისმინეთ სხდომათა დარბაში, მაშინ როცა ის იმყოფებოდა არაერთი დეპუტატის და ჟურნალისტის გარემოცვაში. თავად ოდიშარია იმ დროს, როცა დარბაზში ქალი ოპოზიციონერი დეპუტატები მისგან გუშინ მომხდარის გამო პასუხს ითხოვდნენ, არ იმყოფებოდა, თუმცა საომე სამადაშვილზე თავდასხმა წამოიწყო გურამ მაჭარაშვილმა და საქმეში საჭირო გახდა მანდატურების ჩართვაც. სპეკულანტობთ ყველაფრით, ვითომ შეშფოთლდნენ აქ. კაცმა თქვა კუთხეში თავისთვის რაღაც, ვის არ შეგიგინებიათ ოჯახში ან ისა პრივატულად, გამწარებულზე. გამოვიდა და თქვა, რომ ხო არასწორად მოვიქეციო და მოიხადე, ბოდი შეხე გამოხვედი და გინდათ რომ ის რეკლამა დაიწეროთ. ან ამ იმას, რაც იმაშვებით, ვერ გავიგე ამ კანონს, რას ერჩით. სამადაშვილის მესმის. იმიტომ რომ ამით მიეცემა შესაძლებლობა ბატონ ხაზარაძეს რომ არ ჩასვა სიაში. აი ამ ლოგიკის, აი ამ პათოსის, აი ამ ღირებულების ადამიანი მე როგორ იღებ ხმას საერთოდ აქ? თქვენ მართლა რუსებო, თქვენა და პრორუსებო. შეკითხვა თქვენთან. ბექა ოდიშარია ხიზელ მდგომარეობაში დადის პარლამენტში თუ ნარკოტიკული ნივთიერებების და კონკრეტულად კოკაინის ზემოქმედების ქვეშ? ეს შეკითხვა მაქვს მე ბექა ოდიშარიასთან დაკავშირებით. ძალიან ლეგიტიმური შეკითხვა, ამიტომ ახლა რამდენიც არ უნდა იყვიროთ აქ მესმის, რომ ოდიშარიას ასე ვთქვა ვისავთ. შემდეგ სხდომათა დარბაზში შემოვიდა ბექა ოდიშარიაც, თუმცა საყურადღებოა, რომ ამ დროს დარბაზში უკვე აღარ იმყოფებოდნენ ის ქალი ოპოზიციონერი დეპუტატები, რომლებიც მისგან გუშინ მომხდარის გამო პასუხს ითხოვდნენ. დარბაზში აღარც საომე სამადაშვილი იჯდა, რომელმაც მოითხოვა ბექა ოდიშარიამ გაიაროს ნარკოლოგიური შემოწმება, თუმცა სწორედ სამადაშვილის საპასუხოდ ოდიშარიამ თქვა, რომ სამადაშვილი ვერ შეძლებს ფსიქიკური შემოწმების ტესტის გავლასაც კი. ვიდრე სამადაშვილს დაესხმებოდა თავს, მანამდე ოცნების დეპუტატმა გუშინ მომხდარი კიდევ ერთხელ გაიხსენა, მან ისევ სცადა თავის მართლება და თქვა, რომ მისი შეურაცხყოფელი სიტყვების სამიზნე არც ანანასვიშვილი იყო და ადრესატად არც სხვა რომელიმე ოპოზიციონერი ქალი დეპუტატი არ უნდა ყოფილიყო. აბსოლუტურად არ იყო კავშირი ქალთა კვოტირებასთან და არ იყო დაკავშირებული ჩემი თუნდაც პირად სივრცეში წარმოთქმული ბრაზი ამ საკითხთან. რა არის ეს, რა სინდრომი ქვია ამას? გეუბნები რომ შენ არ მიგულისხმი ხარტკო და მაინდამაინც საკუთარ თავზე რომ იღებ. მომსახურების ზონიდან დეპუტატმა სალომე სამადაშვილმა ახალი ფსკერი დაიპყრო, საერთოდ ზოგადად ახალი ფსკერი დაიპყრო. ეს რა განაცხადა? წამოდი სალომე, სალამს არაძლევ არამის, არავის, 10 წელიწადია ბატონ რომას მაინც მიესალმია, გვერდზე მსტომს მაინც მიესალმე. საით მიდიხარ, როგორ მოდიხარ, სახში იციან აქ რო ხარ და თურმე ეს ანალიზი გაინტერესებს.
წაუმყევი და შენ თუ ფსიქო მოგცენ მე პასუხს ვაგებ მაშინ და თუ შენ აქამდე ვინც ფსიქო მოგცა იქნება სახელი და გვარი მითხა და იმათი პასუხისგებლობა უნდა დადგეს. ოჯახი ამან არის ის როგორც გუშინ აღნიშნე. შვილები, მშობლები და ასე შემდეგ. ეს კი არის უსამშობლო და უცხირპირო ადამიანი, მაგრამ და მოქმედებს მუდმივად საქართველოს წინააღმდეგ. როგორც დიპლომატი იყო, ისეთი წარმატებული, პოლიტიკოსიც არის ახალი სახელი ელოსი. მაგრამ ერთხელაც იქნება მარტო მე კი არა მომივა ყელში, ჩვენ და ჩვენს ოჯახის წევრებს ამოუვა ყელში და მერე ნახავ შენ ვინ და რისი ღირსი არის და როგორ არის მართლა მიმართვის ღირსი. ეს ყველაფერი კი ხდებოდა მაშინ, როცა დარბაზში განიხილებოდა გენდერული კვოტირების შესახებ ჩანაწერის გაუქმება მეორე მოსმენით. უნდა ითქვას, რომ ამ ინიციატივას წარმოადგენს პარტია გირჩი, თუმცა ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ცვლილებით დაინტერესებულია პირველ რიგში მართველი პარტია და იმის მიუხედავად, რომ ოპოზიციის დარჩენილი ნაწილი ამ ჩანაწერის გაუქმებას ეწინააღმდეგება, გირჩმაც და ქართულმა ოცნებამაც მოახერხა და სულ ცოტა ხნის წინ ეს ამ ჩანაწერის გაუქმებას მხარი მეორე მოსმენითაც დაუჭირა. 82 მომხრე, 14 წინააღმდეგ და ასეთია კენჭისყრის შედეგი. დღესვე მოსაუდნელია, რომ გამართება ამ საკითხის მესამე მოსმენით განხილვაც და კენჭისყრას რის შემდეგაც გენდერული კვოტირების შესახებ ჩანაწერი უკვე საბოლოოდ გაუქმდება. მადლობა, სალომე ლაბაძე გვერთვებოდა პარლამენტიდან.